დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში ჩვენი სტუმარია მაია მწარიაშვილი, თბილისის პროკურორი, რომელიც არის ბრალდების შემდგენელი გირგვლიანის საქმეზე და თქვენს დადგენილებაში აი რას ვკითხულობთ, საქმეზე შეკრებილი მტკიცებულებები იძლევა საკმარის საფუძველს დასაბუთებული ვარაუდისთვის, რომ ივან მერაბიშვილმა სახელმწიფო პოლიტიკური თანამდებობის მქონემ სამსახურეობრივი უფლებამოსილება ბოროტად გამოიყენა. ანუ ეს არის მერაბიშვილის დანაშაული გირგვლიანის საქმის კონტექსტში. Დიახ, მოგესალმებით, მივესალმებით ტელემაყურებელს. Ეს არის ის, რაც სისხლის სამართლის კოდექსის ენაზე ქვია მის ბრალს. სამსახურებრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენება, რომელიც შეიძინა სახელმწიფო პოლიტიკური თანამდებობის პირმა. Თავისი შინაარსით ეს ბრალი გულისხმობს მოქმედებათა ერთობლიობას, მთელ ციკლს მოქმედებებისას და არაერთ მოქმედებას. Და ეს მოგვიყევით. Რომელიც გამოიხატებოდა ასე ვთქვათ იმაში, რომ ამ საქმეზე, როგორც სტრასბურგის სასამართლომ თქვა, არ განხორციელებული იყო მართლმსაჯულება. მართლმსაჯულების არ განხორციელება რას ნიშნავს? Რომ გამოძიება არ წარმართულიყო ისე, როგორც უნდა წარმართულიყო, რომ გამოძიებას არ დაედგინა რეალური ფაქტები, არ მიეცა პასუხისგებაში ყველა ის პირი, ვინც რეალურად მონაწილეობდა ამ დანაშაულის ჩადენაში, შეეცვალა რეალური სურათი და ეს ყველაფერი რასაკვირველია განხორციელდა გარკვეული ფასის სანაცვლოდ. სხვადასხვა ადამიანებისათვის ეს ფასი იყო სხვადასხვა. კონკრეტულად ივანე მერაბიშვილისთვის ეს დანაშაული ჩადენილია, ანუ მან ეს დანაშაული ჩაიდინა პირადი მოტივებით. ჩვენ ასე ვთვლით. დიახ, პირადი მოტივები ამ შემთხვევაში იყო ეს მისი მეუღლის შემხებლობა, როგორც მინიმუმ ამ დანაშაულში. Და ასევე მისივე უწყების მაღალი თანამდებობის პირების მონაწილეობა ამ დანაშაულში, ანუ მის ინტერესებში არ შედიოდა არც ერთის ფხილება და არც მეორის მონაწილეობა ამ დანაშაულში. შესაბამისად ამოცანა იყო გამოძიების მაშინ, რომ შეეცვალათ ეს რეალური ვერსია და გამოძიება წაიყვანათ სხვა კუთხით, იმდაგვარად როგორადაც ეს განხორციელდა 2006 წელს. Ანუ ისე თითქოს დანაშაული იყო ერთი კერძო პირადი ინციდენტის შედეგი, რომელიც მოხდა შარდენბარის შესასვლელში, ვითომდა ალანიას და ანუ დანაშაული უწყვიტეს სუფრას, შარდენის სუფრას. ანუ ეს ეპიზოდი მთლიანად ჩამოაცილეს ამ ამბავს. ესე იგი ამ გზით ივარაუდებოდა, რომ ესე იგი ახალაიას მონაწილეობა და შესაბამისად შეკვეთა დანაშაულის არ უნდა გამოვლენილიყო. ესე იგი დანაშაულის საწყისი მომენტი უფრო სწორად ინიცირება გადმოიტანეს ამ ეტაპზე და შემდგომაც მთელი შემთხვევის ვითარე ამბავი განავითარეს სხვაგვარად. ჩვენ ამ გამოძიებით, რომელიც დავიწყეთ პრაქტიკულად 2012 წლის ბოლოსთვის, დავადგინეთ ბევრი ახალი გარემოება, გამოვკვეთეთ ბევრი ახალი ფიგურანტი და ფაქტიურად მეტნაკლებად უკვე ამ ეტაპზე აღვადგინეთ რეალობა. ანუ რეალობა კონკრეტულად ფაქტობრივ გარემოებებს რაც შეეხება, მდგომარეობს იმაში, რომ ესე იგი ინციდენტი მოხდა შარდენბარში და ეს ინციდენტი მოხდა კონკრეტულად მერაბიშვილის მეუღლის სუფრასა და გირგვლიანს შორის. Და არა იმდაგვარად, როგორადაც იმ საქმეში იყო ასახული, რომ თითქოს მანამდე კი გადაუჯდა ეს ერთ-ერთი მოწმე მაისურაძე გირგვლიანს, მაგრამ გირგვლიანს ამ სუფრასთან არანაირი შეხება არ ქონია, ანუ მათი დაკითხვები სულ ამ კუთხით არის წარმართული. სინამდვილეში ეს ინციდენტი მოხდა, გირგვლიანი იქ მყოფმა სხვა პირებმა გამოარიძეს ამ სუფრას, განმუხტეს დაძაბულობა. იქ იყო რაღაც გარკვეული უხერხულობები, შელაპარაკება, რაღაცა შეძახილები. ამას გაგრძელება მოყვა ის, რომ გირგვლიანი, რომ როდესაც დატოვა შარდენბარი და გამოვიდა გარეთ, ახალაიას მითითებით მელნიკოვი დაედევნა მათ. და არა იმდაგვარად, რომ მელნიკოვი სიგარეტის საყიდლად წავიდა მინისტრის მეუღლისთვის. მელნიკოვი დაედევნა მათ. პარალელურად მათ გამოაცხადეს მზადყოფნა და გამოიძახეს კუდის მთელი რიგი თანამშრომლები. იმღამეს იყო ძალიან ძლიერი თოვლი და ყინვა, მოძრაობა ჭირდა. გამოაცხადეს ერთგვარი მობილიზაცია ამ შარდენბარის გარშემო, ამ კუდის თანამშრომლების. მელნიკოვი ჩქარობდა ძალიან, რომ არ გაესწროთ გირგვლიანს და ბუხაიძეს. ამასობაში წამოეწიათ მათ ალანია, მელნიკოვი მიყვებოდა გირგვლიანს და ბუხაიძეს. მოხდა ამ მანქანების შეჩერება,
ახლა ვცდილობ მეტნაკლები ვქვას დეტალები მოდიყვეთ ამ ამბის და მიანიშნა ალანიას და მისი მანქანის წევრ მათ ვინც მანქანაში ერთა ალანიას რომ ესენი არიან ანუ ის დავალება რისთვისაც გამოიძახეს რომ უნდა გაეტაცებინათ ესენი და მათზე განხორციელებინათ ანგარიშწორებას და ავალა ახალია ანუ მიუწურული იყო ესენი მიდიოდნენ უკვე ესენი მიდიოდნენ რასაკვირველია მათ არანეირი ხო მათ ეს დამთავრდა ანუ ეს ისინი ბოლომდე რაღაც გარკვეულ ეტაპამდე ვერ ცხდებიან რისთვის მოხდა მათი გადაცება ყოველ შემთხვევაში საქმის მონაცემებით ასე დასტურდება ბუხაიძე სრულიად სხვა ეჭვები აქვს პირველ ეტაპზე იმდენად არ ელოდებოდნენ ამ ამბავს მიუთითა მელნიკოვმა როგორც გითხარით რომ ესენი არიან დავალება მისცა და ესენი ძალის გამოყენებით ჩასვეს მანქანაში და გაიტაცეს ოქროყანის სასაფლაოზე და ნუ შემდეგ ვთქვათ გამოძიება მაშინ რასაკვირველია არის მსჯელა მთელი ამ ჭრილობების წარმომავლობაზე არადა მას აქვს მრავლობითი დაზიანებები და მოგეხსენებათ ეს ხორხში მიყენებული ჭრილობები აღმოჩნდა სასიკვდილო თუმცა ეს მხოლოდ ჭრილობები არ არის და სტრასბურგის სასამართლომ წამება დაარქვა ამას და ეს აშკარად წამება. ვთქვათ ახლა ამ დეტალებზე იქ მომხდარ ამბავზე შევიკავებ თავს ყველა ნიუანსის გადმოცემისგან. შემიძლია გითხრათ ამ დანაშაულში ასე ვთქვათ მხილებული ერთი ახალი პირის შესახებ. ეს ინფორმაცია პირველად გავაჟღერო ჩვენ ჯერ არ გვითქვამს ამის თაობაზე. გუშინ ივანე მერაბიშვილის ბრალთან ერთად ჩვენ ვთქვით რომ უახლოეს დღეებში კიდევ რამდენიმე პირი მიეცემოდა პასუხისგებაში და უფრო მეტიც არაერთი ვიდრე 2 და 3 და ერთ-ერთი პირის დაკავება აი უკვე განვახორციელეთ პრაქტიკულად აი ამ პერიოდში მიმდინარეობს თბილისის პროკურატურაში ამ პირის დაკავება დიახ ეს გახლავთ დავით ქოჩიაშვილი ეს იყო მეხუთე ფიგურანტი კონკრეტულად გირგვლიანის და ბუხაიძის გადაცების და შემდეგ ოქროყანის სასაფლაოზე განხორციელებული დანაშაულისა რომელიც მთელი ამ ხნის განმავლობაში საერთოდ არ ფიგურირებდა სახელმწიფოებისას ეს ჩვენთვის არ ფიგურირებდა საზოგადოებისთვის თორემ მათთვის კარგად იყო ცნობილი ჩვენ გამოძიების პირველი დია ეს გამოძიების პირველივე უკაცრავთ რომ დავაზუსტოთ ანუ დღეს დააკავეთ დავით ქოქიაშვილი კუდის ქოქიაშვილი კუდის თანამშრომელი რომელიც ფიგურირებდა ოქროყანის ეპიზოდში ფიგურირებდა არამედ არის ერთ-ერთი თანაამსრულებელი ამ დანაშაულის ანუ ობიექტური მხარის ერთ-ერთი თანაამსრულებელი ჩვენ ენაზე რომ ვთქვათ ანუ გადაცებაში მონაწილეობს და ოქროყანის სასაფლაოს ეპიზოდში მონაწილეობს დიახ ეს სრულიად ახალი ეპიზოდია ჩვენ პირველივე ანუ დღეებიდან მქონდა ეჭვები რომ აქ 4-ზე მეტი პირი მონაწილეობს და ვიტოვებ უფლებას რომ კიდევ ივარაუდო რომ აქ სხვა პირებიც მონაწილეობენ და ვეცდებით გამოუკვეთოთ ეს სხვა პირებიც გარკვეული ეჭვები რასაკვირველია ამ ეტაპზეც გვაქვს ანუ დღეს რაც არის ეს რომ დავაკავეთ ქოჩიაშვილი დანაშაულის ჩადენის მომენტში ქოჩიაშვილი გახლდათ კუდის ასევე ერთ-ერთი თანამშრომელი ოღონ სხვა სამმართველოსი განსხვავებით ამ 4 პირისგან, ანუ ალანია, აფციაური, ბიბილურიძე და ღაჭავა, ეს ცნობილი გვარები მოგეხსენებათ და მეხუთე გახლავთ ქოჩიაშვილი. შესაძლოა ძალიან ესეთი ყურადღება მისაქცევია ის გარემოება, რომ ქოჩიაშვილის კარიერა დაიწყო ესეთი წარმოუდგენელი აღმასვლა ამ დანაშაულის მეორე დღიდანვე. ანუ ის თუ ამ მომენტისთვის იყო კუდის ერთ-ერთი თანამშრომელი, ერთ-ერთი განყოფილების უფროსის მოადგილე, შემდეგ იგი გახდა მთაწმინდაწანის ერთ-ერთი განყოფილების უფროსი, შემდეგ გახდა კახეთის სამხარეო პოლიციის ჯინერალური საქმეთა სამმართველოს უფროსი, შემდეგ გახდა თბილისის კუდის უფროსის მოადგილე, დიახ და აი არჩევნებამდე. ის საინტერესო რა პრინციპით გამოტოვეს. არჩევნებამდე იყო ისანი სამხარეო პოლიციის უფროსი. დიახ, რატომ არ ფიგურირებდა? თავი კითხვა მთელი ამ ხნის განმავლობაში. ქოჩიაშვილი არ ფიგურირებდა იმიტომ, რომ მას ვერენდო ახალაია. ანუ ეს დანაშაული გაიხსნა როგორ? დანაშაული გაიხსნა, ასე ვთქვათ, იძულებით. თორე დანაშაულის ჩადენიდან პირველი დღეებიდანვე, აი რაშიც ჩვენ ბრალს ვდებთ ივანე მერაბიშვილს, რისი მცდელობებიც მას ჰქონდა, პირველი დღეებიდანვე ცდილობდნენ ეს დანაშაული საერთოდ დაეფარათ.
მაგრამ საზოგადოების ასეთი ძალიან ძლიერი აქტივობების ფონზე და იმიტომ რომ თემა გახსოვთ ეს მოვლენები, ისინი იძულებული გახდნენ რაღაცა დოზით გამოეცხადებინათ დანაშაულის გახსნა. შესაბამისად აქ თემა იყო ვინ მიეცემოდა პასუხისგებაში. Და სურათიც არ უნდა ყოფილიყო ის რაც იყო. ამიტომ შეთანხმდნენ ამ სურათზე. Თავიდან განიხილავდნენ სხვათა შორის რომ პასუხისგებაში მიეცათ მხოლოდ 3 პირი მინუს ალანია. მეოთხე პირს სხვას განიხილავდნენ, ეხლა ამ ამბავსაც წინასწარ არ ვიტყვი ეთერში, მაგრამ მეორე სხვადასხვა გარემოებების და გამო ახალაი ამ გადაწყვიტა რომ ამ სამი პირის კონტროლი უკეთესი იყო ალანიას მეშვეობით. განე ის რომ ალანია არ იყო შემთხვევის ადგილზე და დამნაშავე, ალანია იყო რასაკვირველია, მაგრამ ერჩივნა ახალაიას რომ ალანია დარჩენილიყო გარეთ და არ მიეცათ პასუხისგებლობაში. ქოჩიაშვილის პასუხისგებლობის საკითხიც ამ კონტექსტში განიხილებოდა მათში დაწრეში და ჩათვალეს რომ ქოჩიაშვილს ვერ ენდობოდნენ იმ დოზით, რა დოზითაც ენდნენ ამ ოთხ ადამიანს. ამ ადამიანებს არ განიხილავდნენ, ანუ ვისაც არ განიხილავდნენ, იმიტომ რომ ისინი იქ არ იყვნენ, ნაწილი თუ ყველა მონაწილე? არა, ყველა მონაწილეა ამ ამბის, ყველა მონაწილეა, უბრალოდ შეთანხმების პირობა რა იყო, რომ ისინი პასუხისგებლობაში მიეცემოდნენ ნაკლები ბრალით. არ საკითხი ისეთი არ დგას, რომ ესენი უდანაშაულო ადამიანები, ესენი არიან დამნაშავეები ამ ამბავში, უბრალოდ არიან სხვა ფიგურანტებიც ამ ამბავში, უბრალოდ არჩიეს მინიმალური რაოდენობის ადამიანებისა, რომელთა დამალვაც უბრალოდ ვერ მოხერხდა. და ვერ მოხერხდა რატომ? იმიტომ რომ ფაქტიურად თბილისის შინაგან საქმეთა სამმართველოს კრიმინალურმა სამსახურებმა პრაქტიკულად ორ დღეში გახსნეს ეს დანაშაული. და მინისტრი იძულებული იყო აი ამ გახსნილი დანაშაულის ფონზე ეთამაშა ისე და მიიღო იმ დაგვარი გადაწყვეტილება, რომ გახსნილ დანაშაულს ვეღარსად ვეღარ დაფარავდნენ და მიიღეს ასეთი გადაწყვეტილება, პრინციპში ქალაქის კრიმინალური სამსახურები მთლიანად ჩამოაცილეს ამ საქმის გამოძიებას. ვითომ ამ საქმის ოპერატიულ გახსნაზე იქ არის საქმეში ძალიან მნიშვნელოვანი დეტალები მუშაობდა თავად ახალაია რატომღაც და მერე უცებ ასე ვთქვათ ახალაიას ესეთი განსაკუთრებული ძალისხმევით გამოვლინდა ეს ოთხი პირი და გაიხსნა საქმე და პროკურატურა. ეს ისტორია ახლა თქვენ აღადგინეთ, რომელსაც თქვენ ყვებით აი ამ აი ამ კუდის ხო თანამშრომლების ჩვენების საფუძველზე, ანუ ითანამშრომლეს მათ გამოძიებასთან, ანუ ვინ არის თქვენთვის ყველაზე ფასეული მოწმე, ვინ იყო ამ პროცესში? იცით როგორ არის, გამოძიება არ არის ისეთი რამე, სადაც ერთი მტკიცებულება წყვეტს ყველაფერს. აქ არის უამრავი დეტალი, ნიუანსი, არის ძალიან ბევრი მოწმეები დაკითხული და არაერთხელ. ძალიან ბევრ საკითხზე არის არაერთი სხვადასხვა მტკიცებულება. სატელეფონო საუბრების ჩანაწერები აღვადგინეთ ფაქტიურად თავიდან მაშინდელი სურათისთვის. ანუ ძალიან მოცულობითია საქმე ამ ეტაპზე. ბევრი 10-ზე მეტი ტომია თუ არ მეშლება უკვე. ის ნაწილი, რასაც ჩვენ ვიძიებთ, ამიტომ ესეთ ერთი რომელიმე მნიშვნელოვანი ასეთი არ არის. ყოფ მსჯავრდებულებმა გარკვეული დოზით ითანამშრომლეს, თუმცა არა სრულად და არა ბოლომდე, რასაკვირველია. ქალთან მაია, ყველა პირის ამ დანაშაულს აქვს ასე ვთქვათ, ანუ არ ამოიწურება მხოლოდ ანუ შემსრულებლების ამ დანაშაულის, ხო? ვანომერაბიშვილი გასაგებია, მაგრამ იმ სუფრიდან საიდანაც დაიწყო ეს, მე მივანიშნებ, რა თქმა უნდა, მეუღლესე. ანუ ბევრმა დასვა ეს შეკითხვა, რომ ხომ არ დადგება მისი პასუხისმგებლობის საკითხიც. როგორ არის, იცით, ანუ ჩვენ დანაშაულის ყველა პირის ფრთხილებაზეა, ხო, ლაპარაკი? აი, როგორ მიდის? ჩვენი ამოცანაა, ესე იგი, მაქსიმალურად ვამხილოთ ყველა პირი, ვისაც რაიმე როლი ქონია ამ დანაშაულში. ეს არის ძალიან ხანგრძლივი დანაშაული, რომელიც დაიწყო გირგვლიანის მკვლელობით და მერე წაყვა დანაშაულთა მთელი ჯაჭვი ამათი სასჯელ აღსრულების დაწესებულებიდან გამოსვლის და კიდევ შემდგომ არის არაერთი ეპიზოდი, აი ყველაფრის ჩათვლით. ამიტომ ჩვენ ვეცდებით არც ერთი ეპიზოდი არ დაგჩეს ყურადღების მიღმა, მაგრამ ყველაზე მთავარი ინიცირება, სადაც მოხდა ამ დანაშაულის, ეს იყო ის უფრა, ის რაც უდაოდ დღეს დადგენილია და ჩვენ ამაში ეჭვიარგვეპარება და მტკიცებულებებით საკმარისი გვაქვს. შეკვეთა ამ დანაშაულის გასცადათა ახალაიამ იმ სუფრიდან სწორედ, სადაც იჯდა შინაგან საქმეთა მინისტრის მეუღლე. მისი ბრალი იქნება სავარაუდოდ ხვალზე სწორედ ამ ბრალდებით და არაერთი მუხლით ყოველ შემთხვევაში.
ამ სუფრაზე იჯდა, იმყოფებოდა მინისტრის მეუღლე. Да, ну დიდი ალბათობით შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ ან ამ შეკვეთის შესახებ რასაკვირველია იქვე იცოდა და იცოდა პროცესის განვითარების შესახებაც. Ану ეს არის ლოგიკური ვარაუდები, რაც შეგვიძლია ვითხრათ. ქალწონ მაია, ცოტა ისეთ, ანუ 1000 ჭორი ვრცელდება მოგეხსენებათ, ლაპარაკია იმაზე, რომ თქვა ასმენინებდნენ სუფრის წევრებს იმას, რაც ხდებოდა ოქროყანაში, სატელეფონო ჩანაწერები არსებობს. არის ასეთი რამ მარტანი? ჩვენ ვიცით, რომ რაღაც უბრალოდ არის საუბარი სატელეფონო, ძალიან ხანგრძლივი და ეს არის და თუ აღადგინეთ ეს სატელეფონო ლაპარაკები, ანუ საუბრები იქ რა. ანუ ძირითად საქმეში 2006 წლის საქმეში, რაც თავის დროზე გამოიძიეს, როგორც მოგიხსენება, თითიდან ამოიღეს თითქმის ყველა სატელეფონო ჩანაწერი. იმ საქმეში დარჩენილია მარტო ალანიასი, ვისიც ვერ გააქრეს, იმიტომ რომ სამრიცებულებებიც არსებობდა და გირგვლიანის, მეტი არავის სატელეფონო ჩანაწერი იმ საქმეში არ ფიგურირებს. ამაზე სტრასბურგმაც გაამახვილა ყურადღება. ამიტომ ჩვენ თავიდან მოვიპოვეთ სატელეფონო ჩანაწერები, რომლებიც მაშინ იყო, საქმეშიც იყო, მაგრამ შემდეგ გამოძიება გააქრო ეს სატელეფონო ჩანაწერები. ამ სატელეფონო ჩანაწერები დრინდება აი მთელი რიგი კავშირები, თავისთავად ცხადია, აი რომელიც მიყვებოდა თან აი ამ პროცესს, მათ გატაცებას იქ ოქროყანის სასაფლაოზე მიყვანას და ასე შემდეგ და ხანგრძლივი საუბარი ფიქსირდება რასაკვირველია ახალაიასთან და ალანიას ძალიან ხანგრძლივი საუბრები და ყოველწუთა საუბრები. ამ საუბრების შინაარს, დეტალურის დადგენა ეხლა შეუძლებელია, არ დგინდება უბრალოდ ამ სატელეფონო ჩანაწერებით ხანგრძლივობა და ვინ ვისთან საუბრობს. შეიძლება ვივარაუდო. Და რა ხდება ამ დროს, როდესაც ესენი საუბრობენ, ანუ იქ და ჩვენებები. რას გვეუბნებიან ამ დროს, როდესაც თქვათ ესენი საუბრობენ, ესენი არის საქმეში, რასაკვირველია არის სატელეფონო აი ეს საუბრის დამადასტურებელი ამონაწერები, არის ჩვენებები, უბრალოდ სრული ტექსტით ერთმანეთთან რას საუბრობენ, ეს შეგვიძლია გვითხრას ან კავშირის ერთმა ბოლომ ან მეორე ბოლომ. იქ თავად ოქროყანაში თქვენ თქვით, რომ ერთი ფიგურანტი არის, რომელიც იქ ესწრებოდა და არიან კიდევ სხვები? ჩვენ დიდი ეჭები გვაქვს, რომ კიდევ არიან. გარდა აი ამ ხუთი პირისა. ლაპარაკი თუ ის მაშინ სხვაგან იყო. მელნიკოვი ამ ეტაპზე მიეცემა პასუხისგებაში, აი იმ ნაწილში, რაც წეღან მოგახსენეთ, რომ მან მიუთითა, ანუ მანამდე მათი თავმოყრაც მელნიკოვმა მოახდინა, აი ამ ქუდის თანამშრომლების ახალაიას დავალებით. მათი გამოძახება. გარეთ გამოყვა გირგვლიანს და ანუ ბუხაიძეს დია იქამდე, ვიდრე არ წამოეწია ასე ვთქვათ ეს ერთგვარი სამაშველო ჯგუფი და მიანიშნა, რომ ესენი იყვნენ ისინი, ვისაც ანგარიშწორება უნდა განეხორციელებინათ. აი ამ ნაწილში, ამ ეტაპზე წაიღენება მელნიკოვს ბრალდება. და დანარჩენ გამოძიებას ძალ კურციკაშულზე, ნინო ბურჯანაძეზე, როგორც მოწმეებზე ვისაუბრებთ რეკლამის შემდეგ. დაგველოდეთ ეთერში, დაუბრუნდებით. დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში მაია მწარიაშვილი, თბილისის პროკურორია ჩვენი სტუმარი. ქალბატონ მაია, 100,000 ლარი თუ დოლარი, როგორც ცნობილია, მიიღეს ამ ადამიანებმა სიჩუმის სანაცვლოდ. ანტალიაში მოგზაურეს სახლში გამოდიოდნენ, ასე წერენ სხვადასხვა სააგენტოები. ანუ თქვენ რა შეგიძლიათ გითხრათ, დამტკიცებულია, რომ მათ იმის სანაცვლოდ, რომ თავის თავზე აიღეს ის, რაშიც მონაწილეობდნენ, ამის სანაცვლოდ მიიღეს ფულიც ვანომერაბიშვილისგან, აი რა შეგიძლიათ ამაზე გვითხრათ? დიახ, მათ დუმილის სანაცვლოდ და ახალაიას და სხვა პერსონაჟების არ განთქმის სანაცვლოდ, სხვა სიკეთეებთან ერთად მიიღეს ეს ფულადი ანაზღაურებაც, ის რაც დადგენილი გვაქვს. ჯერჯერობით ეს არის თითოეული მათგანისთვის 100,000 დოლარის ოდენობით. მათ ამ თანხას უხდიდნენ გარკვეული პერიოდულობით. თანხის რაღაც ნაწილი სხვათაშორის დაკავებამდეც კი მისცეს მათ რაღაც პირადი ვალების გასასტუმრებლად. დაკავების დღესაც გადასცეს მათ ერთი რაოდენობის თანხა ოთხივე პერსონაჟს, სხვათაშორის ივანე მერაბიშვილის სახელით იქვე, რომელიც შემდგომ აგრძელებდა მერე ამ რაც შეპირდა აი ამ ასე ვთქვათ ვალდებულების, ერთგვარი ვალდებულების შესრულებას მათთან.
რამოდება ამ მიმართულებით კიდევ გრძელდება, ჩვენ ვთქვათ გაცილებით მეტი ინფორმაცია ეჭვები, მოსაზრებები გვაქვს. მათ საშელახსრულებს დაცებულებში ყოფნის პერიოდში შეიძლება მთელი რიგი უძრავი ქონებები ბინაურმა მათ. ვის ანგარიშზე ირიცხებოდა ეს თანხა ოჯახის წევრების? მათ ხელზე აძლევდნენ ამ თანხას. ზოგიერთ შემთხვევაში ოჯახის წევრების საშუალებით ეს თანხა უკან შედიოდა საბანკო დაწესებულებებში, სხვადასხვა დეპოზიტებზე და ანგარიშებზე და სხვადასხვა გზებით ხდებოდა განკარგვა. ანუ ეს კიდევ გამოძიება მიდის ამ მიმართულებით და კიდევ არაერთ საინტერესო. ქალთან მაია, ჩვენ გვაქვს ინფორმაცია საზოგადოებისთვის ცნობილია, რომ თავად საპატიმროში იქ ხშირად ხმაური იყო, ანუ იყო რაღაც გაუგებრობები, მაგალითად შემდეგ ერთ-ერთი ადამიანი გამოვიდა, რომელიც წვებოდა, რომ საკანი, ანუ მათი საკანი იყო მეზობლად და იქიდან ესმოდა რაღაც ჩხუბის ხმა. ეს ხომ არიცით, ასე ვთქვათ, რაზე კამათობდნენ თავად შიგნით, ანუ რა იყო კამათის მიზეზი ამ ადამიანებს შორის თავად? და როგორც ვიცით, იქ მიდიოდნენ მათ სანახავად, ასე ვთქვათ. დიახ, ნუ მათ ვთქვათ შეუზღუდავი დაშვება ქონდათ მათთან, ანუ მათთვის ასურველი ადამიანების სტუმრები მათთან შეუზღუდავი დაშვებით სარგებლობდნენ. ეს ერთი თემაა. მათ შორის, სხვათა შორის ეს დგინდება, რომ მათ შორის იყო გარკვეული კონფლიქტები სხვადასხვა პერიოდულობით და ძირითადად ეს უკავშირდებოდა, ანუ მათ პრეტენზიები უჩნდებოდათ ხოლმე კონკრეტულად დათა ახალაიასთან და სხვებთან გარკვეული პირობების შეუსრულებლობისთვის. მაგალითად, მათ შეპირდნენ, რომ ისინი მოიხდიდნენ მხოლოდ წელიწად ნახევარს. საბოლოოდ ეს გამოვიდა 3 წელი და 6 თვე. ამიტომ მათ შორის რაღაც სხვადასხვა ეტაპზე იყო ხოლმე ამგვარი პრეტენზიები და ალანიას იყოფნის ფუნქცია სწორედ ეს იყო, რომ ალანია აგვარებდა აი მათ პრეტენზიებს ახალაიასთან. მაგალითად, იქ პრეტენზიები გაუჩნდათ ამ სჯავრდებულებს, მათ ფორმალურად შესთავაზეს საპროცესო შეთანხმება. მოგეხსენებათ, საპროცესო შეთანხმება არის რა? თუკი დაასახელებ დანაშაულში მონაწილე უფრო მაღალი თანამდებობის პირს, შენთან გამოძიება ითანამშრომლებს და გარკვეულ პირობებს შემორთავაზებს. მათ ეს ფორმალურად შესთავაზეს, სხვა შორის ეს თითქმის ერთადერთი საქმეა, სადაც მე ვნახე ოფიციალურად საპროცესო შეთავაზება, რომელიც დევს საქმეში. და რაზეც უარს ამბობს, ასე ვთქვათ, ბრალდებული. ანუ ეს იყო იმის დადასტურება, რომ რეალურად აქ არავინ აღარ ფიგურირებს მეტი. გამოძიებამ ყველაფერი რააკეთა იმისთვის, რომ დაედგინა, აი კიდევ ხომ არ მონაწილეობს ვინმე, მაგრამ ბრალდებულებმა ასეთი ინფორმაცია არ მისცეს. სინამდვილეში ამის გამო ის იქ ბრალდებული ერთ-ერთი მაინც წაცდა და აი ამ საპროცესო შეთავაზებას მოაყოლა პრეტენზიები, რომ მართლა ვითანამშრომლეო, ეს გახდა განგაშის საგანი. ერთ-ერთი ამ ეტაპზე არ გავამხელ, ეს გახდა განგაშის საგანი. სასტრაფოდ შევიდა ისევ მათთან ახალაია სხვა პირებთან ერთად და ეს სიტუაცია ასე ვთქვათ დასაწყნარებელი გაუხდათ და ამ ეპიზოდშიც კვლავ შესთავაზეს მათ იქვე გარკვეული რასამრჯელო ახალი პერსონალი სიტუაციის იქნებ მოვასწროთ პირველ რიგში მინდა ბურჯანაძე, ნინო ბურჯანაძე არის ერთ-ერთი მთავარი მოწმე და რა გავიგეთ ხა მე საქმე რომ წავიკითხე დღეს ბრალი რომლის ავტორიც თქვენ ხართ იქ წერია რომ ბურჯანაძით ჩვენ გავიგეთ რომ მერაბიშვილმა დანაშაულიდან სამ დღეში იცოდა საქმის რეალური ვითარება და ბრალის ერთ-ერთი ფრაგმენტი არის ესეც ბურჯანაძის ჩვენება კიდე უფრო საინტერესო პირებზე ხომ არ მიუთითებს თუნდაც პრეზიდენტ სააკაშვილზე რომ მანაც თუ სამ დღეში მერაბიშვილს აგებინებს ბურჯანაძე რატომ არ შეიძლება ესეც საუბარი შემდგარიყო პრეზიდენტანაც დადგენილებაში პრეზიდენტის ინსტიტუციაც არის. დიახ, მოგეხსენებათ სტრასბურგი ასეთ შეფასებას აძლევს ამ საქმეს, რომ სასამართლო გაოგნებულია აი იმ მოქმედებათა თანხვედრით, ვთქვათ ჩემი სიტყვებით რომ გითხრათ, რასაც ავლენს ხელისუფლების ყველა შტო იმისათვის, რომ ამ საშინელი მკვლელობის საქმეს. ყვება თუ არა რამეს ნინო ბურჯანაძე მიხელ სააკაშვილს. ნინო ბურჯანაძე რასაკვირველია ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაციის მატარებელია ამ საქმესთან დაკავშირებით. ის გახდათ პარლამენტის თავმჯდომარე და თავისთავად ცხადია, მას უნდა ქონოდა ეს ინფორმაცია. შესაბამისად, გამოძიების პროცესში, ანუ დავკითხეთ, მას ასეთი ინფორმაცია გააჩნია და ძალიან მნიშვნელოვანი და ღირებული ინფორმაცია, მაგრამ ეს მარტო ქალბატონ ნინოს არ გააჩნია ეს ინფორმაცია. ის, რომ მერაბიშვილმა მეორე დღესვე ყველაფერი იცოდა ამ საქმის გარემოებების შესახებ, ეს დასტურდება არა მხოლოდ ქალბატონი ნინოს ჩვენებით, არამედ თბილისის პოლიციის სამმართველოს უფროსის ჩვენებითაც. მე გეკითხებით ქალბატონო მაი. დიახ, სხვათა შორის ქალბატონი ბურჯანაძის ჩვენებით ასეთ ინფორმაციას გვაძლევს, რასაკვირველია, მას საერთოდ ეს ინფორმაცია პირველად გაიგო პრეზიდენტისგან.
პრეზიდენტიც რომ ფლობდა ამ საქმის შესახებ სრულ ინფორმაციას, მე როგორც ერთ კერძო პირს, ასევე ეჭვი არ შეიძლება დაიკითხოს. ძირითადად პრეტენზია ამის მიმართ შემდეგ, ანუ იმ პროცესზე, რაც შემდეგ განვითარდა, რომ გაათავისუფლეს ეს ადამიანები, იყვნენ შეიწყალა, იყვნენ ძალიან შეყავათიან პირობებში, ანუ მან ხელი შეუწყო იმას, რომ ისინი მალე გათავისუფლებულიყვნენ და ამ ხრივ შესაძლებელია, რომ პასუხისგებლობის საკითხი, ანუ დაიკითხოს მაინც. Ანუ აქ როგორ განვითარდა სასჯელის აღსრულება, მოკლედ რეთქვეთ, ესე იგი სასამართლომ დაადგინა განაჩენი 8 წელი ერთ შემთხვევაში, დანარჩენი 3 შემთხვევაში 7 წელი, შემდეგ უზენაესმა სასამართლომ მოარტყო 6 თვე თითოეულ მათგანს, შემდეგ პრეზიდენტმა გაუნახევრა სასჯელი და საბოლოოდ 2009 წლის სექტემბერში ვადაზე ადრე გათავისუფლების გზით გაათავისუფლეს ისინი საერთოდ სასჯელ აღსრულების დაწესებულებებისგან. პრეზიდენტის შეწყალების ეპიზოდი ძალიან მნიშვნელოვანი ეპიზოდია ამ საქმეში. იმიტომ რომ რატომ რისთვის, რა დამსახურებებისთვის, რა გარემოებებისთვის იქნნენ ეს პირები შეწყალებული, ეს გამოძიების საგანია ამ ეტაპზე და საგანგებო ყურადღების საგანიც არის. მე ვთვლი, როგორც ამ საქმის საპროცესო ხელმძღვანელი, მე ვთვლი, რომ პრეზიდენტის დაკითხვა ამ საქმეში მნიშვნელოვანი და ალბათ აუცილებელიც იქნება. ერთიც ახალი მოწმე ზაალქურციკაშვილი, ვინ არის, შეგიძლიათ გვითხრათ? ეს არის ახალი მოწმე, რომელიც ჩვენ დავკითხეთ, რომელიც არასოდეს ყოველ შემთხვევაში დოკუმენტებში არ გამოჩენილა. და დაკითხული არ იყო, თუმცა მისი არსებობა ასევე პირველივე დღეს იცოდა გამოძიება. ვინ არის ეს? ეს გახლავთ ის ადამიანი, ვინც ეს კონფლიქტი, ერთგვარი კონფლიქტი გირგვლიანსა და მერაბიშვილის სუფრას შორის განმუხტა. გირგვლიანი დიახ, იჭიჭდა თავის ძმასთან და სხვა მეგობრებთან ერთად, ნუ პრინციპში ჩვენ ყველა დავკითხეთ. ასევე გირგვლიანის მეგობარი იყო და მან იცოდა რომ შესაძლებელია არსებული სიტუაცია. დიდი მადლობა, დასრულდა ზიანი გადაცემა. დაგავიგეთ საინტერესო რომ ბურჯანაძე თავის ჩვენებაში ახსენებს სააკაშვილს, რომ სააკაშვილმა იცოდა და ასევე დღეს დააკავებს კიდევ ერთი ფიგურანტი ამ საქმის, დავით ქოქიაშვილი, ისანი სამგორის პოლიციის ყოფილი უფროსი. უმუშევარი არჩევნების შემდეგ. 18 ოქტომბრის შემდეგ უმუშევარ. ძალიან დიდი მადლობა ახალი ინფორმაციებისთვის. მაია მწარიაშვილი, თბილისის პროკურორი იყო ჩვენი სტუმარი.